პირდაპირ მის მანდატშიც ზოგიერთ ქვეყანაში პირდაპირ სახალხო დამცველის მანდატშიც კიდევს, რომ იყოს მთავარი, ასე ვთქვათ, საკონტაქტო პირი ხელისუფლებას და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ ვინმეს, ასე ვთქვათ, ვინმეს პოზიცია არის მნიშვნელოვანი, არის ამ პოზიციაზე თანამდებობის, ამ თანამდებობაზე და პოზიციაზე პირის შერჩევის დროს, ეს არის რა თქმა უნდა უფლება დამცველები, ბუნებრივია, ხომ? ამიტომ ჩვენ ვიდრე დავასახელებდით კანდიდატურას, გავიარეთ კონსულტაციები როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან და სწორედ მათ მხრიდან მოხდა 4-კაციანი სიის შემოთავაზება. ჩვენ მაშინ გადაწყვეტილება არ მიგვიღია ამ შეხვედრაზე და აი ამის შემდგომ იყო უმრავლესობის სხდომა, სადაც დეტალურად განვიხილეთ 4-ვე პირი, 4-ვე შემოთავაზებული პირი და უმრავლესობის გადაწყვეტილება იყო ის, რომ შეგვერჩია ამ 4 პირიდან სწორედ ნინო ლომჯარიას კანდიდატურა. რაც შეეხება გამოდოთ ბოგიში კითხავთ, მაგალითად რატომ ანანაციშვილი სიტყვაზე, აი ერთ-ერთი, ხო, ანუ ეს უკვე დისკუსიის დეტალები არის, ანუ თავშევიკავებ რაღაცა კონკრეტული, ასე ვთქვათ, მოსაზრებების გაზიარებისგან, რომელიც ჟღერდებოდა, თუმცა მე მგონია და ჩემი პირადი პოზიცია არის, რომ 4-ვე კანდიდატურა, რომელიც სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან იყო შემოთავაზებული, 4-ვე ადამიანს გააჩნია დიდი გამოცდილება და წლების განმავლობაში აქვს დამტკიცებული ის, რომ ერთგული არის ადამიანის უფლებების, როგორც ღირებულების მიმართ. ასე რომ სია კარგი იყო, ნამდვილად ჩემი აზრით, საკმაოდ ესეთი ადამიანები იყვნენ შემოთავაზებული, რომლებიც პრინციპულები იქნებოდნენ თავიანთ პოზიციაზე, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოსაზრებების გათვალისწინებით შევჯერდით სწორედ ნინო ლომჯარიას კანდიდატურაზე. ჩემს პოზიციას რაც შეეხება, მე საკმაოდ კარგი